რომ არ სადარავინ არ შევარდეს და ეს ფაქტორ იცით რატომ გონია რომ საზოგადოებაში ეს აზრი მაინც ესეთნაირად მუსირებს და ვთქვათ ეს შევარდნა და ასე შემდგომ რომ დღეს დღევანდელი ხელისუფლება რომელიც თვითონ ძალადობრივი გზით არის მოსული ხელისუფლების სათავეში ბედავს საუბარს იმაზე რომ თურმე შევარდნა არის უკანონობა თურმე ესე ხელისუფლების ამ მეთოდით შესაძლოა ნუ არ შეიძლება არის რაღაცა საპროტესტო აქციები და გზის გადაკეტვა თურმე ყოფილი კრიმინალი რომელიც ისჯება უფრო მეტად ვიდრე კიდე უფრო მეტად იწევს საზოგადოებაში სწორედ აი იმას რომ როგორ კაცო თვითონ ეს მე ამასა კიდე უფრო იწევს შენ საზოგადოებას იმ ნაბიჯისკენ რაც შენ 2003 წელში ჩაიდინე აი ამ ხელისუფლებისგან არ შეიძლება ამის ასეთი რაღაცების განცხადება იმიტომ რომ თვითონ ამ ხალხმა ხო იცის როგორი მეთოდით მოვიდა ხელისუფლებაში და დღეს რო ის ამ მეთოდს სხვა დანარჩენს უგრძელავს, აი ეს იწვევს სწორედ პროტესტის უგრძელავს. ამაზე უნდა ისაუბრონ ადამიანებმა, რომლებმაც ამ რევოლუციაში არ მიიღეს მონაწილეობა, ან თუ მიიღეს მონაწილეობა ეს ჩათვალეს დანაშაულად და დღეს ამაზე ბოდიშს იხდიან. ან არ ეთანხმებოდნენ. ან არ ეთანხმებოდნენ, ხო? ასეთ ადამიანებს აქვს ასეთი განცხადებების კეთების უფლება, თორე შეგავოცილო შე რო ამ გზით ზიხარ ხელისუფლებაში, ასეთი მეთოდით სხვისი ჩაირო დალიე და ისე რა ქვია, სხვისი ძალაუფლება მიიჩვისე, ასე რომ მოხვედი ხელისუფლებაში, შენ რა უფლებით იძახელო თურმე ეს დანაშაულია. აი ამიტომ ეს იწევს, სწორედ აი ამ უხდა. ამ ხელისუფლება მეშეც უნდა რაღაცნაირად თავისასარგებლოდ ეს მაინც გაიგოს, რომ მაგან ასეთი ლაპარაკი 11-ია. მისცეს ეს უფლება დამცველებს ამის საშუალება, ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც ამის ამათ მაილაპარაკონ. როგორც კი ეს ამ არა, ყველაფერი თვითონ უნდა ილაპარაკონ და ბოლოზე არი არის ეთერში. დიდი ხანია მაყურებელი გველოდება, გისმენთ. გისმენთ ყურადღებით. არის მის გაწყდაზე არის. ერთ შეკითხვა მინდა დაგისო, ბოლო ნანო, დავამთავროთ. საერთოდ პოლიტიკოსებს ძევლად ყვარყავთ ამომრჩევლები დედამიწაზე, პლანეტაზე, საქართველოში. რაღაც აი ესე ხდება, იცი, ძალიან ხშირ შემთხვევაში ძალიან იმ ქვეყნის მოსახლეობის რაღაც ნაწილი ყოველთვის არის უკმაყოფილო თავისი პოლიტიკოსები. მერე ესენი გაძლიერდებიან, მოიყვანენ ახალ პოლიტიკოს ხელისუფლებაში, აირჩევენ. მერე შემდეგი ნაწილი არის, მუდმივად ვიღაც საკმაოდ დიდი რაოდენობა მოსახლეობის ამა თუ იმ ქვეყნის არის უკმაყოფილო. თვითონ პოლიტიკოსები მოდიან ხელისუფლებებში, მიდიან პრინციპში, მათი უმრავლესობა თუ მართლა კრიმინალს არ ჩაიდეს ცხოვრს გადასარევად და მაინც და მაინც არ მგონია საერთოდ პოლიტიკოსებს ვერ ახსნა პარაკი არა ჩვენ ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ ისინი პოლიტიკოსები ნამდვილად არ არიან, არ მგონია. საერთოდ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, რომ თავის ქვეყანაში შვიდა წყარარად იცხოვროს და იქნება არ უნდა მაგალითად რომ ყოველ წუთას რაღაცაზე პროტესტ გამოხატავს და უნდა შვიდი ცხოვრებაც მაგრამ აი რა შეეხება მძევლობას იდეალური ვარიანტები არჩევნების დროს მე ხა სხვა ქვეყნის მაგალითებზე მეტად ალბათ ჩვენ ქვეყნის მოსახლეობას მიუხედავად იმისა რომ თქვენ გვერდი აუარეთ ალბათ მაინც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა აინტერესებს რამ მდგომარეობაში ამ მიმართულებით ანუ რამდენად მძევლობა შეიძლება ამას დაერქვას, მაგრამ განსაკუთრებით ეროვნული უცირესობები, რომლებიც ქართული წერაკითხვის უცოდინრები არიან, მათი აბსოლუტური უმრავლესობა. მაგალითად, ხელისუფლება დღესაც არ ზრუნავს, რომ ისინი სულფასოვან მოქალაქეებად აქციონ და მათ ესმოდეთ ქართული, იცოდნენ ქართული წერაკითხვა. მათ იგივე ცენტრალური არხებითაც კი არ აქვს საშუალება გაიგონ რა ინფორმაციებს გადასცემს მათი ტელევიზიები და ასე შემდეგ და ძირითადად რუსულ არხებზე ან სხვა არხებზე არიან ორიენტირებულები და მას უსმენენ, იმიტომ რომ არ ესმით ეს ქართული და ხელისუფლება არ ეცდილობს არანაირად რომ მათ ქართული ესმოდეს, იმიტომ რომ ქართული რო ესმოდეს, ის ოპოზიციის ხმასაც ხო გაიგებს და ოპოზიციის ნაცხოვ სიტყვასაც გაიგებს. ამიტომ ის რასაც გვინძახეთ მძევლობა არის თუ რაც არის ყოველ შემთხვევაში, ვინაიდან მან წერა არის ის, კითხვა არის ის, სტრუქტურები და სისტემა კიდე ხელისუფლების ხელშია, ამ ადამიანების გამოყენება როგორც ხმების გამოყენება
ძალიან მარტივად შეუძლია, იმიტომ რომ მიუჩენს იქ თავის ვინც იქნება იმათიანა იცის ხო და ეს არის რა ქვია პოლიციის უფროსია თუ გამგებელი თუ თუ რა რა თანამდებობაც უკავია და ის უბრალოდ ეუბნება რომ აი ეს უნდა შემოხაზო, აი ეს ნომერი უნდა შემოხაზო და აი ეს ხდება ამ ადამიანების მართვა და ყველა ხელისუფლების დროს იყო ეს პირველი მეორე არჩევნები მესამე ანუ შევარდნაძის დროინდელი იქნება ეს თუ საააკაშვილის დროინდელი ერთი და იგივე თითქმის ერთი და იგივე პროცენტი მოდის ეროვნული უმცირესობიდან და ზუსტად ყველასთვის ეს არის ესე ვთქვათ იარაღი ხელში იმისათვის რომ თავისი ძალაუფლება შეინარჩუნოს. ამიტომ ამ მიმართულებითაც ძალიან ბევრია სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან გასაკეთებელი, რომ ეს ჩვენი ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლები იქცნენ სრულფასოვან მოქალაქეებად. მათ იცოდნენ ქართული ენა, შეეძლოთ ქართულ ენაზე ისწავლონ და როდესაც ლაპარაკია, რომ აი სომხური სკოლები გაიხსნას, აზერბაიჯანული და ესე უპირველეს ყოვლისა მათ ქართული უნდა ისწავლონ. ის ხარდ საქართველოს კანონმდებლობით, ანუ მოეთხოვებათ ყველა წარმოება და აბსოლუტურად ყველაფერი მიდის ქართულ ენაზე და მათ ეს უნდა იცოდნენ, იმიტომ რომ შეძლონ იყვნენ თანაბარ პოზიციებში და გახდნენ სრულფასოვანი მოქალაქეები იმ ქვეყნის, რომელშიც ცხოვრობენ. და აი ესეც არის მიზანმიმართული და შეგნებული პოლიტიკა, რომ მათ ამ მიმართულებითაც მათი ინტეგრირება საზოგადოებაში არ ხდება, იმიტომ რომ მოხდეს მერე ხომ ვეღარ გამოიყენებენ არჩევნებში ასე მარტივად. აი ამიტომ ეს სერიოზული პრობლემა არის და სწორედ როდესაც თბილისში არჩევნები წააგო და აღიარა კიდევაც სააკაშვილო ეს წააგო, აიო იქ მოვიგეო, მოიგო, იმიტომ რომ იქ როგორც გითხარით, აი ამ პრინციპით ატარებს აი ამ არჩევნებს. და აი ამაზე დგას, აი ამ მოტყუებაზე, შეგნებულად უმეცრებაზე, რომ არასწავლის ქართულს და ასე შემდეგ ხდება ამ ადამიანების მართვა. ორსუკლი 10 წუთი ჩვენ ისე საკანში ვართ. დღევანდელი გადაცემის სტუმრები იყვნენ პრეზიდენტი შევარდნაძე, ადამიანის უფლებათა დამცველი ყველაზე ცნობილი ქალბატონი ნანა კაკაბაძე. მე უძღვებოდი საკანი ნომერი 5 უკვე 17 ივლისია, გისურვებთ მშვიდობას, დაწყნარებულ დამშვიდებულ საქართველოში ცხოვრებას, გისურვებთ თქვენი იმედის არჩაქროვას, გისურვებთ იმას, რომ მალე შეცვლილიყოს ხელისუფლება ისეთი ხელისუფლებით, რომელსაც ეს ქვეყანა ეყარება პირველ რიგში, რომელსაც ეყარება ის ხალხი, რომელიც ამ ქვეყნის მოქალაქეა, და გისურვებთ იმას, რომ ყოველთვის თქვენს პანჯარაში შემოანათოს მზემდე იცოდეთ, რომ თავისუფალი, დემოკრატიული, ევროპული ადამიანის უფლებების არდამრღვევი ხელისუფლების ქვეყნის მოქალაქე ვრცანდებით. ნახვამდის დიდი მადლობა ყურადღებისათვის.